მოგესალმებით. დღეს დავხატავთ დატურმოც. აი ესეთ ნამუშევარს აკრილის საღებავებით. არ დაგავიწყოთ, გამოიწეროთ ჩემი ერხი და დააჭიროთ სარის ხილაკს. ეს უბრალოდ ვამაგრებ იმისთვის, რომ სუფთად მიმუშაო. დავასხავ ფერებს. ეს უმუშაობ აკრილის საღებავებით. და ჩემი ფერები არის. ეს რაც დავასხი. დავიწყებ თავიდანვე. სუფთა ფუნჯით. კონტურებს შემოავლებ, გამოვიყენებ აი მუქ ტონალობას. გავაკეთებ დაახლოებით მინიშნებებს. აი იქ იქნება გოგრის თავი. ზედა დავხატა უკვე გაჭრილ გოგრას. და დავიწყებ საწყის ეტაპზე ფონის დაფარვას. ფონს დავფარავ უფრო მუქ ტონებში. აი აქ. ეს როდესაც დაკრული არის ეს სკოტჩი ძალიან მარტივი არის, რადგანაც არ გადავდივარ საზღვრებს და თქვენ შეგიძლიათ ცადოთ. ასე. ცოტა ეს ჩამოვწიე უფრო ქვემოთ. უფრო აქ მექნება ეს ხაზი. ესე. დავფარავ ქვედა ნაწილსაც. ესე. ეს ერთადი რაც დავფარებ. ეხლა გადავალ უკვე უშუალოდ თვითონ გოგრაზე. თეთრის დასხმა დამოვიწყდა. დავამატებ ერთ-ერთ. ავიდებ აი ამ ფერებს. დავიწყებ უკვე ჯერ ესე სუბუქად დაფარვას.
გამოვყოფ ერთმანეთისგან აი ამ სროლებს. და უკვე დავიწყებ დამუშავებას. მაგრამ მანამდე აი ქვედა ძირსაც დავამუშავებ. ვისაც გიყვართ გოგრა, დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი სიამოვნებით დახატავთ. ესე. ახლა ცოტა დავიწყებ დამუშავებას. შევიტან სხვადასხვა ტონებს. ესე. წვანი შევურავ ცოტათი ლურს. მოგტონებსაც შევიდა. შევიტან ამ ღია ტონებს. ესე. გადავალ ნელ-ნელა თავის დამუშავებისგან. დავიწყოთ ეს თავით. შევიდან მოციქებს.
ისინი იქნებ შევიტანე ახლა. Tam zamanında tanışıyoruz. Вытянешь швидко. Albumda da işe bak çalmadı felsefe tanımız. Nekad stāvumotret. Გაგეთებანა სასწაულის ზოლებს. ცოტა თეთრებსაც შევიტან. შეგვიძლია კორკის მონახაზები დავხატოთ. აქ ჩავხატოთ ესე.
მინდა. Aikat შევიტან ცოტა თეთრ ტონებს, ასე, ნარინჯისფერი ტონებს, ასე. და აქ ცოტა მეტ ყავისფერ ტონალობას ჩავუხსოვ. ჩვენი გოგრა საბოლოოდ ავხსნი. ეს გვერდი მექნება მე ჩამოსაჭრელი რა უფრო სწორი და ვაი აიცი და თამეხა ფურცელიც წამოიღო და ამას უკვე მე დავაწებებ. ესე ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი და ვფიქრობ, რომ კარგი საშემოდგომო განწყობა. გასამართლებით მე მოვაშეხოთ.